Მიწისძვრა მოხდა ღამით საქართველოში, სეისმური მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით. ეპიცენტრი სოფელ სამებასთან ჯავახეთის ქედზე იყო. პირველადი მონაცემებით სიმძლავრე 5.2 მაგნიტუდას შეადგენდა, ეპიცენტრში ნგრევა მოსალოდნელი არ არის. მიწისძვრის ბიძგები იგრძნობოდა თბილისშიც. მიწისძვრის ეპიცენტრი არის ჯავახეთის ქედი, იგივე ეპიცენტრული ზონა არის, რაც თქვათ, არის ბოლო თქვათ სერია მიმდინარეობს მიწისძვრებისა. Da magnitude არის 5.2 პირველადი მონაცემებით, ვაზუსტებთ ამ მონაცემებს, შესაბამისად არის დმანისთან ახლოს, გაცილებით დაბალი კლასია ვიდრე წინა მიწისძვრა, რომელიც მოხდა 13 თებერვალს, რომ ასე ვთქვათ, შეიძლება ეპიცენტრის ზონაში მე გრევას ან რაღაცას არ ველოდები ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ დაბალი კლასია და ეპიცენტრი მანძილი არის უფრო დიდი.